Ungretchi Kalak Segechim Sopliotasik Anoe Kayakchim Sopliotasis Katamashebis Pirveli etapi mimdinareobs, sadat Sakartvelo 4 sportsmenit aris tsarmodgenili. Nakrebis ghirsebas itsaven Badri Qavelashvili, Zaza Nadiradze, Mariam Kertikashvili da Poteli Gia Gabedava. Gundis mtavari mtsrtnelia chveni Kalakis tsarmomadgenili Murman Malania. Kushin gaimarta shesarchevi gatsurvebi 200 metr distantsiaze, sadat Kartvelma sportsmenebma tsarmadebit iasparezes da gadavitne ნახევარ ფინალურ გაცურვებში. ვიმყოფები უნგრეთში მსოფლიო თასზე. Დღეს დაიწყო შესარჩევი გაცურვები 200 მეტრ დისტანციაზე, სადაც გავედი მეოთხე ადგილზე, გადავედი ნახევარფინალში. ნახევარფინალში ვიასპარეზებთ ორი ქართველი, მე და ჩემი თანაგუნდელი ზაზა ნადირაძე, რომლებიც მაქსიმალურად შევეცდებით გადავიდეთ ფინალში, სადაც მიიღეს მონაწილეობაც მსოფლიოში 9 საუკეთესო ნაკრებში. ვიმყოფებით უნგრეთში, ქალაქ სეგედში, სადაც მიმდინარეობს მსოფლიო თასი კანოე კაიაკში. საქართველოს ნაკრები წარდგენილია 4 სპორტსმენით ამ შეჯიბრზე. ესენი არიან: გია კაპიტავა, პატრი ყაველაშვილი, ზაზა ნადირაძე და მარიამ ქერდიკაშვილი. დღეს უკვე დაიწყო შეჯიბრი შესარჩევითი გაცურვები 200 მეტრ დისტანციაზე. Ბიჭებმაც და მარიამმაც წარმატებით იასპარეზეს და მოხვდნენ ნახევარფინალურ გაცურვაში. Ხვალ უკვე საქართველოს დროით დაახლოებით 3 საათზე დაიწყება უკვე ნახევარფინალური გაცურვები, ძალიან დაძაბული გაცურვები, ასე ვთქვათ. კანოეში მაგალითად გია კაპიტავას და ზაზა ნადირაძეს უკვე ერთ გაცურვაში უწევთ ფინალის საგზურის მოპოვება. Ასე ვთქვათ, ერთმანეთს უპირისპირდებიან. Რა თქმა უნდა, სასიხარულო იქნება, თუ ორივე მათგანი ფინალის საგზურს მოიპოვებს. Ეს ძალიან დიდი შედეგი იქნება ქვეყნისთვის. Და ასევე მინდა გითხრათ ბადრიზეც და მარიამზეც, მათაც ძალიან დაძაბული გაცურვები უწევთ იმისათვის, რომ მოიპოვონ ფინალის საგზური და დადგნენ მსოფლიოში 9 საუკეთესო ნავში. Ასევე მინდა ინფორმაცია მოგაწოდოთ მარიამ ქერდიკაშვილზე, რომელიც ასევე 500 მეტრ დისტანციაზე იასპარეზებს და დაიცავს საქართველოს სახელს. Ხვალ დაიწყება 500 მეტრის შესარჩევითი გაცურვები და მარიამი ეცდება მოიპოვოს მანდაც ფინალის საგზური და იქაც წარმატებით იასპარეზოს. Დღეს კი დასრულდა ნახევარფინალური გაცურვა, სადაც ჩვენმა საამაყო სპორტსმენებმა და ფედერაციის პრეზიდენტმა ზაზა ნადირაძემ დაიკავა პირველი ადგილი და გადავიდა ფინალში. Ასევე აღნიშნულ დისტანციაზე ასპარეზობდა გია გაბედავა, რომელმაც დაიკავა მერვე ადგილი და გადავიდა ბ ფინალში.